მიამბე აფხაზეთზე რუბრიკის სტუმარია ცნობილი მევიოლინე ლიანა ისაკაძე. როცა დამნიშნეს კამერული ორკესტრის სამხატვრო მთავარ დირიჟორად და სამხატვრო რუკავა ხელმძღვანელად საქართველოს სახელმწიფო კამერული ორკესტრის, მაშინ მე ვიფიქრე, რომ მათთვის უნდა გავაკეთო რამე ისეთი ფესტივალი მეთქი. და სწორედ მაშინ მომივიდა ის აზრი, რომ გამეკეთებინა ეს ბიჭვინთაში. ბიჭვინთაში, ტაძარში, ულამაზეს ტაძარში. და დავარქვი ამ ფესტივალს ღამის სერენადები, ვინაიდან მოცარტს აქვს პატარა ღამის სერენადები. მოცარტის გამო დავარქვი ღამის სერენადები. Да уламазес таджарში ეს იყო 1982 წელს. მე და გრძელდებოდა ყოველ წელს ეს ფესტივალი. ჩამოდიოდნენ მთელი მსოფლიოდან. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მსოფლიოში ფესტივალი, ეს ღამის სერენადები. ჩამოდიოდნენ ამერიკიდან, რუსეთიდან, გერმანიიდან, მთელი ევროპიდან ისეთი უცნობილესი მუსიკოსები, მევიოლინეები, პიანისტები, დირიჟორები. სულ ყველას უნდოდა ხოლმე ჩამოსვლა იმ ფესტივალზე. ისეთი პოპულარული იყო, მოხვედრა იყო შეუძლებელი. და ეს გრძელდებოდა 1989 წლამდე. სმენელი იყო სასწაული, ესეთი იქ მსმენელები მარტო აფხაზელები კი არა, იქ იყვნენ რუსები, გერმანელები, ლიტოველები, ესტონელები, მთელი მსოფლიოდან ჩამოსული ტურისტები ვინც კი იყო, სულ ყველა მოდიოდა იმ ფესტივალზე. და მე რომ აღვადგინე ეს ფესტივალი ოღონდ ბიჭვინთაში, არა ბათუმში, და რომ ვაცხადებ ხოლმე, აი ფეისბუქში მაგალითად ვაცხადებ ხოლმე, რომ აი ახლა წელს იქნება ეს ფესტივალი, აი აფხაზეთიდან მეგობრებიდან მომდის წერილები, რომ ჩვენ გვახსოვს ის თქვენი ფესტივალიო, იქ ბიზუდაშიო, ჩვენ რომ დავდიოდითო სულაო და არაზროს დაგვავიწყდებაო. და მე ძალიან მინდა, რომ აღვადგინო ისე ის ფესტივალი, მინდა აღვადგინო ეს იუნესკოს ეგიდით. იუნესკოს აქვს პროექტი, რომელსაც ჰქვია კულტურა საზღვრებს გარეშე, რომლის მონაწილე ვარ მე. ჩვენ ამ პროექტით გამოვედით მთელ მსოფლიოში, ნიუ-იორკიდან დაწყებული ვაშინგტონში, ბერლინში. მე მჯერა აფხაზეთი ხალხის, მე მიყვარს აფხაზელი ხალხი, მე და იმათაც უყვარვართ ჩვენ სუყვეგანი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფესტივალი რო აღდგეს, ისე იქნება ესეთი თავპირისწრება, როგორიც მაშინ იყო ხოლმე. იმიტომ რომ იცით, იმიტომ რომ ეს არის მუსიკა. მუსიკა არის ღმერთის სარკე ადამიანში. იყო ერთი ფილოსოფოსი, იმას აქვს დაწერილი, რომ როგორ უნდა დაუჯეროთ ადამიანსო, რომ მას ღმერთის წამსო, თუ მას არ სწამს ადამიანისო. და მე დარწმუნებული ვარ, რომ როდესღაც მომცევენ ამის ჩასრულ საშუალებას, რომ იქ აღვადგინოთ აი ეს ფესტივალი. ლიზაში ჰქონდა აგარაკი, ისეთი მშვენიერი, მე იქ ჩერდებოდი ხოლმე. Ну, იქ ხომ უნიკალური პლაჟია ლიძაში განსაკუთრებით. ძალიან მიყვარდა ხოლმე იქ ჩასვლა, რა თქმა უნდა. ჩვენ დავკარგეთ ის რასაკვირველია ის სახლი. და იმ სახლის გვერდით ცხოვრობდნენ ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანები. მაგალითად გამსახურდია, ჩვენი მეზობელი იყო ზვიად გამსახურდია, რომელიც სულ გადმოდიოდა ხოლმე ჩვენთან სახლში და ღამღამობით საუბრობდნენ ჩემი ქმარი და ბატონი ზვიადი, საერთოდ აფხაზეთი და პიცუნდა და ბიჭვინთა. და სოხუმი, ის არის როგორც სამოთხე, აბსოლუტურად სამოთხე. და რასაკვირველია, ძალიან სამწუხაროა, რომ კონფლიქტი მოხდა, ეს აუცილებლად შეიცვლება. და ამას უშველის მუსიკა. და თქვენს გადაცემასაც მოაქვს აი ძალიან ბევრი სიკეთე აი ამ კონფლიქტებში და საერთოდ დაახლოებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გადაცემა. თქვენს გადაცემას უსურვებ დიდ წარმატებას, რასაკვირველია. და ძალიან კარგი გადაცემა არის ეს.
ძალზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით.